კანონ პროექტია დარგის მდგრადი განვითარებისათვის იმ სტრატეგიის შესაბამისად, რომელიც უკვე შემუშავებულია სოფლის სამეურნეობის სამინისტროში და რომელიც ყველა შემთხვევაში გულისხმობს ამ სფეროს მოწესრიგებას, რადგან შეიძლება ითქვას, რომ დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან დღემდე, ანუ 25 წლის განმავლობაში, პრაქტიკულად საქართველოში სათესლე და სანერგე მასალისთვის, მათი სერტიფიცირებისთვის, მათი გამოცდისთვის და რაიონებისთვის ყურადღება პრაქტიკულად სახელმწიფოს არ მიუქცევია,